თემაზე საუბარს ამჯერად საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევართან ირაკლი ხვადაგიანთან ერთად ვაგრძელებთ. ირაკლი, მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ წინა სტუმართან ერთად შევაფასეთ დღეს ირაკლი ღარიბაშვილის მიერ გაკეთებული განცხადებები. პირველ რიგში სწორედ აი ამ განცხადებების შეფასებას ვითხოვ თქვენგანაც. დღის განმავლობაში ძალიან დიდი კრიტიკა წამოვიდა პრემიერის მიმართ საზოგადოების დიდი ნაწილისაგან, სწორედ მის მიერ გაკეთებული განცხადებებისაგან. როგორ შეაფასებდით ამ განცხადებებს, იმას, რომ ოპოზიციას მიჰყავს საბრძოლველად უკრაინაში ჩვენი ბიჭები და გარდა ამისა კიდევ ერთი განცხადება იყო გაკეთებული იმასთან დაკავშირებით, რომ არ ღირს წაგებულ ომში ვინმე გაუშვან. დაახლოებით ასეთი შინაარსის იყო. ზოგადად როგორ შეაფასებდით, არაერთი განცხადება გააკეთა დღევანდელ დღეს პრემიერმა ორდღიანი დუმილის შემდეგ, მას შემდეგ რაც ქართული სამხედროები დაიღუპნენ უკრაინაში. ანუ კორექტურობის ფარგლებში დარჩენა ძალიან რთულია. ესეთი ამაზენი განცხადების შემდეგ იმ ადამიანის ხრიდან, რომელსაც ელემენტარული შეგნებაც კი არ გააჩნია, რომ წარმოადგენს სახელმწიფოს და მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა შეიძლება მას პირადად მოსწონდეს ან მოსწონდეს ან სხვანაირად ხედავდეს, უბრალოდ ეთიკა, პოლიტიკური ეთიკა და საერთოდ აი ეს ფუნქცია ავალდებულებს მას, რომ ცოტა მათი მაინც დაფიქრდეს. ოღონდ უბრალოდ ეხლა გასაგები არის ჩემთვის პირადად დიდი ხნის განმავლობაში ეს ზღაზღადი იყო, რომ ეს არის მოცემულობა, ანუ არ თამაშობს ეს ადამიანი, მთელი ეს მართველი რეჟიმი არის ასეთი. ანუ ამას ფიქრობს და ამას აკეთებს და გასაგები არის არანაირი დისკომფორტი არ აქვს, რომ ამის შესახებ დიად ცხადად ილაპარაკოს, რამდენადაც დიდი ხანია მათ აქვს დაუშვებლობის სინდრომი. ანუ ნებისმიერ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ ნათქვამ სიტყვას თუ გადადგმულ ნაბიჯს არ მოსდევს ადეკვატური რეაქცია საზოგადოების მხრიდან კონკრეტულ მოქმედებებში გამოხატული. ესაა გაბრაზება, შოკი, გაღიზიანება, აღშფოთება იფანტება ჰაერში და შესაბამისად არანაირი დისკომფორტი მათ არ ექნებათ ამის გამო, არავინ პასუხს არ თხოვს. ეს ყოველფერს ნაბიჯზე მათი ასეთ მოვალატეობრივი საქციელი და გამონათქვა მათ წინარხდება და ამიტომ არ არის გასაკვირი და რაღაცნაირად ეს მათთვის საყვარელი პერიოდის ტერმინი რო გამოვიყენოთ, სოციშეჯიბრებაში არიან, რომ ყოველ ჯერზე მოხსნან საკუთარი უთიფრობის და მომაზრდენობის რეკორდი, რაც ბევრჯერ ვნახეთ ბოლო წლების განმავლობაში და განსაკუთრებით უკრაინაზე რუსეთის თავდასხმის შემდეგ, როგორ სრულიად ემოციურად, გაცნობიერებულად, მენტალურად ისინი არიან აგრესორი მხარის, ასე ვთქვათ, მიმართ სიმპათიით განწყობილი, მის მიმართ უტყვი და ასე ვთქვათ ურყევი მორჩილებით გამსჭავლული და შესაბამისად არც კი ჭირდებათ ესეთი საბაბი რამე კონკრეტული მათ, რომ ეს ბოღმა, შიშის ქვეტექსტის მქონე ბოღმა ამოაფრქვიონ ყველას წინააღმდეგ, ვინც რუსეთის ხა დამარცხებას და განადგურებას ცდილობს და ახორციელებს და ნელ-ნელა ბოლომდე მიჰყავს ეს პროცესი. რამდენადაც ისინი ამ საკუთარ ტყავზე გრძნობენ, იმიტომ რომ ორგანულად არიან რუსული სამყაროს მენტალობის და პროექტის ნაწილი, თუმცა სულის მოახლოებას შესაბამისად არის ესეთი ძველი ანდაზა და გამონათქვა მე, რომ შემოდგომის ფუზები უფრო მწარედ იქმნებიან, შესაბამისად აი ეს სრულად ამაზრდენი და წარმოუდგენლად უტიფარი და შეურაცხყოფელი გამოხდომები მათი მხრიდან, ზუსტად ამ კონტექსტში შეიძლება დავინახოთ, რომ მათ სხვა არჩევანი არ აქვთ. მათ დიდი ხანია გააკეთეს არჩევანი რუსეთის, ასე ვთქვათ, მორჩილების კუთხით, თვითონ არიან აბსოლუტურად ამ განზომილებაში და ეხა მაქსიმუმს აკეთებენ, რომ მთელი ქვეყანა საბოლოოდ გააფორმონ ამ მოცემულობად და თუ ამას ვერ შეძლებენ, მაქსიმალურად დააზარალონ და გააფუჭონ და გააკეთონ ის, რაც არაერთხელ მოხდა რა სამცხარო ჩვენს ისტორიაში, რომ ესეთ გარდამტეხ მომენტში, როდესაც ჩვენი დამოუკიდებლობის, თავისუფლების, სუვერენობის, დემოკრატიულობის მთავარი ხელშემშველი
სუბიექტი რუსეთის სხვადასხვა ქურქში იმპერიის საბჭოთა ტოტალიტარული სახელმწიფოს სიტუაციის შემდეგ სუსტდება, იშლება, უკანიხევს და ეს არის ანჯარა შესაძლებლობის, რომ ჩვენ გავუსხლდეთ მის გავლენას და ვიპოვოთ ჩვენი თავი ცივილიზებული და მშვიდობიან და ესე ვთქვათ განვითარებულ სამყაროში. ოღონდ არა, ეს მაინც მოიქნევს კუთს და მაინც ისეთ ზარალს გვაყენებს ასეთი მოკავშირეების და სატელიტების და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ უენო და მორჩილი ბუნების ხელით, რომ დიდი ხანი მაინც შემდეგ წელში ვეღარ დაიმართოს ეს ქვეყანა და გაუშვას ხელიდან ეს შესაძლებლობა. როგორც ნახეთ, აგერ 90-იან წლებში, როცა დაიხია უკან რუსულმა საბჭოურმა მონსტრმა და ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ გვესარგებლა ამ მომენტით და ყარი და სტაბილური გარემო გვეპოვა სწრაფად და მარტივად, აი აქ მსგავსი სუბიექტების ხელით ფაქტობრივად წარმოუდგენელი კატასტროფა და ასე ვთქვათ დაშლა, ჩამოშლა, განადგურება დაატრიალა რუსეთის ინტერესმა საქართველოში. გამომდინარე კიდევ, რომ ზუსტად აი ესეთი სუბიექტების ხელით ისინი ახერხებდნენ ჩვენი საზოგადოების შიგნიდან აფეთქებას. ირაკლი, სანამ დაუშვათ, შევაფასებდით ჩვენ პრემიერის განცხადებებს, დღეს ზოგადად თემა უნდა გქონოდა და განვიხილეთ ეს მე და შენ ეთერს გარეთ ჰიბრიდულ ომთან დაკავშირებით, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯები გაჟღერდა ღარიბაშვილის დღევანდელ გამოსვლაში და სწორედ ამიტომ დავიწყე ეს მიმართულება. ჩვენ წლების განმავლობაში ვისმენთ და ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ რუსეთი ახორციელებს საქართველოში ჰიბრიდულ ომს, ახორციელებს ხშირ შემთხვევაში ქართველების საშუალებითვე და ესეთი განცხადებები, რომლებიც რუსეთის ისე უძლეველობის მიცს ქმნიან, ბოლო ორი დღის განმავლობაში, განსაკუთრებით თვალში საცემი იყო და ალბათ უფრო მეტად მტკივნეული და სწორედ ამიტომ იყო თვალში საცემი, თუმცა წლების განმავლობაში არაერთი მსგავსი გაჟღერებულა, იგივე ბახმუთთან დაკავშირებით, ახლა მძიმე მდგომარეობასთან დაკავშირებით იყო რაღაცა ცინიკური პოსტები ამ თემაზე, ასევე ჩვენ სამხედროებთან დაკავშირებით. მე მინდა აი ამ ჰიბრიდული ომის ფორმებზე რომ ვისაუბროთ და განსაკუთრებით მასში ქართველების, საქართველოს მოქალაქეების როლზე, რომლებიც ასე მოექცევიან ხოლმე რუსული ინტერესების ქვეშ. საუკუნეების განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საქართველოს პრობლემა. ჰიბრიდული ომი, როგორც ფორმა, შეიძლება ამ საუკუნეში დაერქვა ეს სახელი, მაგრამ წლების განმავლობაში არის სწორედ რუსეთი თავის ინტერესებს სხვადასხვა საშუალებით, მით უმეტეს საინფორმაციო საშუალებით ატარებს საქართველოში. აი ამაზე რომ ვისაუბროთ და იმ შედეგებზე, რომელიც მოჰქონდა ხოლმე, იმ მძიმე შედეგებზე, რომელიც მოჰქონდა და მოაქვს საქართველოსთვის აი ამ ჰიბრიდულ ომს, განსაკუთრებით კი მასში მონაწილეობას როდესაც იღებენ თვითონ ქართველები. რა თქმა უნდა, ეს ცნება გულისხმობს, რომ ეს აღარ არის ესეთ სტანდარტული ომი, როდესაც არის ორი მხარე და არის ფრონტის ხაზი და ეს ფიზიკური დაპირისპირების ფორმატში მიმდინარეობს პოლიტიკური მიზნების ძალისმიერი გადაწყვეტა, ხო? რაც ომის განმარტება არის მიზანი, ის სხვანაირად ვერ გადაწყდება, თუ არა ფიზიკური ძალადობის გამოყენებით, ხო? ოღონდ ეს შეიცვალა და ეხლა ის ელემენტი, რომელიც ყოველთვის ახდა ომს, ანუ ფსიქოლოგიური ომი, საინფორმაციო ომი, ფსიქოლოგიური ზემოქმედება მოწინააღმდეგის ჯარისკაცებზე, მოწინააღმდეგის მოქალაქეებზე, ხო, რომელსაც ჰქონდა შედარებით შეზღუდული მასშტაბი ძველი სამყაროს თვისებებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ამ მარტივი იყო მთის პროპაგანდის განეიტრალება რადიოსიხშირეების ჩახშობით, მისი გამოცემების ლიტერატურის დაბლოკვით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასევე ტრისასარგებლოდ მომუშავე ზეპირად, ასე ვთქვათ, მომუშავე პროპაგანდისტების გამოვლენას და განეტრალებს. დღეს 21 საუკუნეში ინფორმაციული, გლობალური ინფორმაციული ველის არსებობის გამო ზუსტად ამ შეცვალა ეს ბუნება ომის და პირიქით წინაპლანზე ფსიქოლოგიური ოპერაციები წამოვიდა, რომლის დამაგვირგვინებელი ფაზა ხდებოდა შემდეგ შეზღუდული ფიზიკური ძალადობრივი, ასე ვთქვათ, კლასიკური საომარი აქციები. და ესე არის და მაი ეს ყვადაღებული სრულად ამაზრზენი და მოვალატეობრივი რიტორიკა, რაც ჩაეჭიდა
ჩვენი მართველი რეჟიმი უკრაინაში რუსეთის თავდასხმელო აბა ომი გინდა თქვენ თუ რამეს ხა რუსეთის საწინააღმდეგოდ ოდნავ თუ თიც გავარკვევთ ეს ნიშნავს რომ ჩვენ ომში ჩავარდებით ეს არის უბრალოდ მართლა სრულიად წარმოუდგენელი უტიპრობა როდესაც რეალურად ჩვენ უწყვეტად ვართ ამ ტიპის ომში ჩართული ჩვენ უწყვეტად ვართ რუსული ფიზიკური ანუ რეალური სტანდარტული საომარი აგრესიის და პარალელურად მიმდინარე და მუდმივად გაძლიერებით მიმდინარე საინფორმაციო ომის ჰიბრიდული ომის მსხვერპლი. რისი მონაწილეს და ინსტრუმენტიც ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლება და სახელმწიფო ინსტიტუტები დაგნენ ფარად და დაიცვან ეროვნული ინტერესები და მოქალაქეები პირიქით. მართველი რეჟიმი არის ამ ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტი, ერთ-ერთი რუსული, ასე ვთქვათ, პროპაგანდისტული მედია საშუალება ვერ ითხოვდა უკეთესად ამ გულის ამრევ და თავზე დავცემ და შეურაცხყოფელ მესიჯს, რაც დღეს გააჟღერა პრემიერმა, ვიდრე თვითონ, ხო? ანუ ის არის მთავარი ინსტრუმენტი და ამაშია ჩვენი დღევანდელობის ტრაგედია. და ეს მიდგომა, რა თქმა უნდა, აი ამ ფსიქოლოგიური ოპერაციების და საინფორმაციო ომის არის ძალიან, როგორ ვთქვათ, ანუ წარმატებული და განსაზღვრული რამდენადაც, ვთქვათ, ომის ფეცში რაც ყვეც არა ასე თქვა ფიზიკური ძალა კონკრეტული ჯარისკაცის არამედ მისი ფსიქოლოგიური მზაობა როგორ ხედავს ის თავის თავს როგორ ხედავს ის მოწინააღმდეგეს როგორ ხედავს ის სამოცანას ხო ანუ ამიტომ მოხავს აღფრთოვანებაში თელი სამყარო თავის თავის სამყარო უკრაინელების მიერობას რომ მათ აქვს აი სულიად ესე წყობრი სწორი ფსიქოლოგიური განწყობა რომ ის არის მართალი ის იბწვის სიმართლისთვის სიკეთისთვის ისიცავს საკუთარ ქვეყანას საკუთარ ოჯახს და მთელ სამყაროს აი ამ დგნელი ბოროტი აგრესიისაგან, ხო? ანუ აქედან გამომდინარე აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხშირად ეს ფსიქოლოგიური მომენტი წყვეტს ხოლმე ბრძოლის ბედს და არა, ასე ვთქვათ, იმდენად რომ შეიარაღების მარაგი თუ გარკვეული ტექნოლოგიური უპირატესობა. და ანუ ამ ჰიბრიდული ომის, რომელსაც ჩვენ წინააღმდეგ დიდი ხანია აწარმოებს რუსეთი და ჩვენივე, ასე ვთქვათ, ძირფასი ხელისუფლება არის ამის ინსტრუმენტი, მიზანი არის უბრალოდ ის, რომ საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა უკვე წინასწარ კაპიტულირებული იყოს, სრულიად უნარო იყოს და სრულიად მზად შეზღუდული ფიზიკური ოპერაციისთვის, რომ საბოლოოდ ის გადაიქცეს რუსეთის ლუქმად, რამდენადაც ის გამუდმებით, ასე ვთქვათ, აწვეთებს თავში აი ამ მითებს და ასე ვთქვათ, შიშებს რუსეთის უძლეველობის შესახებ, მათი უპირატესობის შესახებ, აქ ხდება საოცრად ფართო манипуляция ისტორიის და ისტორიულ ლოგიკა თუ საბუთებენ ამას რუსეთი არის უძლეველი როცა რეალური ისტორია გვაჩვენებს რომ რუსეთი ყოველთვის მარცხდებოდა ესეთ აგრესიულ კამპანიებში და თუ სადმე ოდნავი წარმატება მიუღწევია მასზე ძალიან გაცილებით სუსტ მოწინააღმდეგესთან თუ ახერხებდა გამარჯვებას და ხშირად სამარცხვინოდ მარცხდებოდა მე-20 საუკუნის განმავლობაში განსაკუთრებით ასეთ სუსტ მოწინააღმდეგეებთან როდესაც მის ზურგს უკან დადგებოდნენ ძლიერი განვითარებული დასავლური სახელმწიფოები როგორც მოხდა ეს ყირიმის ომში ისე სამარცხვინო მარცხი იწმია რუსეთის იმპერიამ რომ ამან შიგნით ძლებების უწყვეტ ჯარჯს დაუდო სათავე ასე მოხდა 1905 წელს იაპონიის წინააღმდეგ როდესაც ეს კლასიკური ბიბლიური სიუჟეტი გათამაშდა რომ უზარმაზარი რუსეთი სამარცხვინოდ ასე ვთქვათ დაიმსხვრა იაპონიის მასთან შედარებით პატარა იაპონიის სამხედრო მანქანის წინააღმდეგ, რამაც ასევე შეარყია რუსეთის იმპერიის შიდა სტაბილურობა. ასევე მოხდა ფინეთში 2019 წელს, რომელიც ჩვენს რუსეთ უმეერს ძალიან არ უყვარდა ამის გახსენება. სამარცხვინოდ განადგურდა სტალინის აგრესიული კამპანია ზამთრის ომში ფინეთის წინააღმდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთადერთი რითაც გადაფარავენ და აკომპენსირებენ პრორუსული ძალები და საინფორმაციო ომის მანქანა და იყრნობიან ჩვენ საზოგადოებაში არსებულ ასე ვთქვათ კოლექტიურ მეხსიერებაში ამ გამჭირ მითოლოგიას, ეს არის მეორე მსოფლიო ომი, რომელსაც წარმოსახავს ისევ ექსკლუზიურად ომად ნაცისტურ გერმანიასა და საბჭოთა კავშირს საბჭოთა რუსეთს შორის, საიდანაც გამორიცხავენ აი იმ ელემენტს, რომელიც ახლა ძალიან
კატასტროფულად შემოუკრონდა რუსეთს, რომ არა უკრაინა, რომ არა სხვა დაპროგილი, ასე ვთქვათ, ქვეყნები, რომელთა ცოცხალმა ძალამ იომა და უზარმაზარი წვერტილი გაიღო ნაციზმის გერმანული ნაციური არმიის დამარცხებაში, ცალკე რუსეთი ვერაფერს ვერ იზამდა, ის ძალიან მალე ჩამოიშლებოდა და რომ არა დასავლელი მოკავშირეების უზარმაზარი ინვესტიცია სამხედრო და ეკონომიკური დახმარება, რომელაც გამოკვება შეაიარაღა ეს ხორცი, შეიძლება ასე ითქვას, სამწუხაროდ, რომელსაც წარმოადგენდა რუსის ჯარისკაცი სტალინგრადის საბჭოთა რეჟიმისკაცი და მუდამ საერთოდ რუსეთის არმიის ისტორიის განმავლობაში, ხო? ანუ ამის გარეშე ფაქტობრივად განცერული იყო საბჭოეთი ნაციზმის წინააღმდეგ და ესეც არის ისტორიული გაკვეთილი, რაც ახლა ძალიან წარე შემოუბრუნდა რუსეთს, რომელმაც ეს თავისი მთელი მითოლოგია და ომის პროპაგანდა და საინფორმაციო ომი ააგო აი ამ მიქსზე მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებაზე და გახსოვთხო ეს მარშები მოტოციკლეტისტების ბერლინზე, დივიზირო ან ბერლინ, ჩვენ შეგვიძლია გავიმეოროთ ეს ძვირფასი მოტოციკლისტები, აქაც დიდი პატივით მიიღო ჩვენმა ეკლესიამაც კი და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. აი ეს მითოლოგია, რომ ეს ძალიან მარტივად მარტო რუსეთმა გააკეთა, დღეს ძალიან წარეთ ჩამოუბრუნდათ, იმიტომ რომ რეალურად ის მარტო რუსეთი ხო უპირისპირდება ფაქტობრივად თელ ცივილიზებულ სამყაროს და მექანიკურად ცდილობს ამ მითოლოგიით, რომელთაც სხვა საჯირებდა უპირატესობას და მერე თვითონაც დაიჯერა, შიშველი ხელებით შეუარაღებელი, მოუმზადებელი, სულიად დემოტივირებული ცოცხალი მასა, იძულებით მობილიზებული რუსები გაუშვას ფრონტზე, შეაიარაღოს ამ ცარიელი შოვინისტური, ფაშისტური, ასე ვთქვათ, ლოზუნგებით, როგორც თითქოს გაიმარჯვეს მათ მეორე მსოფლიო ომში. დიდ სამამულო ომში, როგორც თვითონ ეძახიან, ასევე იყენებენ იმ ამაზე პრაქტიკას, რომ აი ციხეებიდან და კოლონიებიდან გამოხავთ პატიმრები და მათ სთავაზობენ, ანუ სიცოცხლის გამოსყიდვას ფრონტზე და ესეც აქვთ ნასწავლი მათ აი სწორედ მითოლოგიიდან მეორე მსოფლიო ომის შესახებ, თუმცა ხედავთ, რომ ეს ყველაფერი არის სრულიად უშედეგო, რამდენადაც ამას აკლია ზუსტად ის განზომილება, რამაც რეალურად მეორე მსოფლიო ომში საბჭოეთის წარმატების და გამარჯვებულთა ბანაკში ყოფნა განაპირობა, რომ იყო ალიანსში დასავლურ ძლიერ და ჯანსაღ სახელმწიფოებთან, რომელთაც ძალიან დიდი ეკონომიკური და სამხედრო ინვესტიცია ჩადეს მასში. ეხლა ეს ყველაფერი პირიქით არის, ხო? აი ეს ჩვენს აუდიტორიაზე, აი ეს მესიჯები არ მიდის, არავინ არ მუშაობს ამაზე პირიქით, ვინც ეს უნდა გააკეთოს, ხელისუფლება არის რუპორი ამ რუსული დეზინფორმაციის და მის ინტერესების გამტარია და მხოლოდ ჩვენ, ანუ თვითონ მოქალაქეები, სამოქალაქო საზოგადოება, ისტორიკოსები, აქტიური მოქალაქეები, თუ ცდილობთ რომ შევახსენოთ ამ ნაწილს ჩვენი საზოგადოების, რომელიც გაბრუებული აქვს სახელმწიფო ამ არსებული რეჟიმის პროპაგანდას, მათი პროპაგანდისტული მედიის ზემოქმედებით, რომ ცოტა გამოფხიზდნენ და ცოტა რეალისტურად შეხედონ ამ ახალ და გარდამტეხ ფაზას, სადაც აუცილებლად რუსეთი თუ საბოლოოდ არ განადგურდა ისეთ დასუსტებული გამოვა, რომ დიდხანს ის ვეღარ შეძლებს ძალების მოკრებას და თავისი აგრესიული მიზნების გაფართოებას, და ეს არის შანსი ჩვენთვის, რომ ის ნაბიჯი გადავდგათ, რასაც დიდი ხანია ბოლო საუკუნეების განმავლობაში ცდილობთ, რომ საბოლოოდ გავახციოთ აი ამ აგრესიული და სრულიად ბრუტალური და ასე ვთქვათ ძალადობაზე ორიენტირებულ ეზობელს და მის გავლენის სივრცეს თავი და ვიპოვოთ ჩვენი სტაბილური და გარანტირებული შვიდობიანი წარმატებული განვითარებისთვის გარანტიის მომცემი სივრცე დასავლურ სახელმწიფოთა და ერთა ოჯახში. ეს არის ახლა დღევანდელობის გამოწვევა, რასაც ჩვენ საზოგადოება ხვდება დავლილი, გამოფიტული, აღსნაირად ნიჰილიზმში გადავარდნილი და თუ კი რაიმე იძლევს და თუ კი რაიმე ისო რეფლექსი გვიჩნდება ამ ამაზრდენი გამოხტომების ფონზე, ისევ ეს მიდის ჰაერში, იხარჯება ვირტუალურად, იხარჯება უბრალოდ აი რაღაცა, ესე გულზე მიჯის შემაში და არანაირი კონკრეტული ნაბიჯის გადადგმის ორგანიზება, სუვერენ ახერხებს საზოგადოება თვითონ სამწუხაროდ.
დიახროდესაც იმ სიკეთეებზე საუბრობდით, რომელიც თავის დროზე მეორე მსოფლიო ომის დროს რუსეთმა მიიღო და ახლა მას შემოუტრიალდა სწორედ უკუღმა, ეს ერთ-ერთი გამახსენდა ლენდლიზი, რომელიც სწორედ უკრაინასთან მიმართებაში იქნა გამოყენებული რუსეთის წინააღმდეგ უკვე, ის რამაც რუსეთს ეს უპირატესობა მეორე მსოფლიო ომის დროს მოუტანა. რაც შეეხება იმ ადამიანებს, მე აუცილებლად მინდა ესე დავასრულო ჩვენი გადაცემა, იმ ადამიანებს, რომლებიც საუბრობენ ხოლმე და ამბობენ და განსაკუთრებით ხაზს უსვამენ იმას, რომ არ უნდათ ომი საქართველოში, უნდათ მშვიდობა, უნდა შევინარჩუნოთ მშვიდობა. მე მგონია, რომ ეს ადამიანები საერთოდ სხვა ქვეყანაში ცხოვრობენ და მათ არაფერი არ იციან იმის შესახებ, რომ ჩვენ ყოველთვე თითქმის საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლებიდან ვკპარავენ პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანებს. მათ შორის აქ მცხოვრები ადამიანები ხშირად საუბრობენ ხოლმე იმაზეც, რომ ეგრეთ წოდებული საზღვრის კვეთის ძალიან ხშირი ფაქტები არსებობს, როდესაც რუსი სამხედროები, მთვრალები გადმოდიან და დაიარებიან ჩვენ საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე და ეს ნამდვილად არ არის მშვიდობა ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებისათვის, ვისაც აი ამ შიშით ცხოვრება უწევს ყოველდღიურად. მე მინდა მადლობა გითხრა ირაკლი მისათვის, რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა და დაგემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა თქვენ.